ზოგადად, როგორც ჩანს, განსხვავებული ხედვები რომ არ გქონდეს, ახლა ჩვენ არც ვიქნებოდით სხვადასხვა პოლიტიკურ გუნდებში და პარტიებში, ეს განსხვავებული ხედვები ბევრ ამას უკავშირდება. მაგრამ მაინც ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გადაწყვეტილების მიღების დროს ვიხემძღვანელოთ მომავალზე ორიენტირებით, ქვეყანაზე ფიქრით, საქმეზე ფიქრით, შედეგზე ფიქრით. Да, ყველაფერი რაც წინ უძღვის ხოლმე ასეთ მომენტებს, როდესაც გადაწყვეტილება ამისაღები, უნდა მოახერხოთ და უკან გადავწიოთ და წინ გავიხედოთ სწორი გადაწყვეტილებისკენ. Процесы საკონსტიტუციოების თაობაზე დეკემბრის ბოლოს დაიწყო, სამი თვე მიმდინარეობს, ძალიან ბევრი დისკუსია შედგა. Უმრავლესობის მხრიდან თავიდანვე იყო გულწრფელი სურვილი იმისა, რომ ეს ცვლილებები გამხდარიყო გამთლიანების ქვეყნის, აი ამ პარლამენტის გამთლიანების და არა დაყოფის და დანაწევრების საფუძველი და საშუალება. მისი მიღებით ჩვენ პირველ რიგში იმ ადამიანებისთვის შეგვექმნა სტაბილურობის განცდა, ვინც აგვირჩია და ვისი გადაწყვეტილებითაც ვარჩვენ აქ საქართველოს მოსახლეობას, საქართველოს მოქალაქეებს, რომლებიც დარწმუნებული ვარ ამ პროცესში დიდი ინტერესით და მღელვარებით აკვირდებოდნენ მოვლენებს, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა დაიღალა არეულობებით და პოლიტიკოსები, იმიტომ ვართ, რომ არეულობები შევამციროთ, უზრუნველყოთ ქვეყნის წინსვლა, უზრუნველყოთ ის, რომ საქართველო დამშვიდდეს, განვითარდეს ეკონომიკა, განვითარდეს სხვა სფეროები. Ამ სურვილით იყო უმრავლესობის პოზიცია, მისი ლიდერის, ბატონ ბიძინაევანიშვილის თავდაპირველი შემოთავაზება, რომ თავიდანვე ინიციირების დროსვე ერთად მოგვეწერა ხელი ამ პროექტისთვის და ვერწმუნეთ ასეთ შემთხვევაში დეკემბრის ბოლოსთვის პროცესი დასრულებული იქნებოდა საერთო წარმატებით, საერთო გამარჯვებით. სამწუხაროდ ეს ვერ მოხდა, არ მოხდა ასე. ჩვენ გვაქვს განცდა უმრავლესობის წარმომადგენლებს, რომ ცდელობა არ დაგვიკლია და ყველაფერი გავაკეთეთ ამისთვის. Მაგრამ როგორც ხდება ხოლმე, კამათის დროს თუ დაპირისპირებული მხარეებს ხშირად იზგვავიწყდება რეაგირებას ჰქონდა ადგილი ვინმეს გამონათქვამზე, თუ ჯერის გამონათქვამი იყო და მერე სხვისგან იყო პასუხი და ამ ვითარებაში არის განსხვავებული მოსაზრებები. თუმცა ჩემი პირადი განმოსახედიდან ნაციონალურ მოძრაობას, მის ლიდერებს თავიდანვე უკეთ რომ გაიაზრებინათ ამ ცვლილებების და თავად ამ პროცესის მნიშვნელობა, ძალიან ბევრი რამ უკან გვექნებოდა მოტოვებული, არა მხოლოდ საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით, არამედ სხვა თემებზე, რომლებიც ასევე მნიშვნელოვანია და რომლებიც გართულდა. მოლაპარაკებების დეტალებს მე ახლა არ შევდგები, დრო ცოტა გვაქვს, მაგრამ იმ მოლაპარაკებების წარმატებით დასრულებაც სავსებით შესაძლებელი იყო. მაგრამ ისევ და ისევ ჩვენ წინ უნდა გავიხედოთ. Დღეს პროექტის განხილვის პარალელურად თქმა უნდა გრძელდებოდა გარკვეული კონსულტაციების ჯაბაასი. მე პირადად ჰქონდა საუბარი მცირესობის წარმომადგენლებთან, გარკვეული კომპრომისული ვერსიებიც იქნა შეთავაზებული. ამაში მინდა აღვნიშნო, რომ თავად მცირესობის წარმომადგენლებიც აქტიურობდნენ და გარკვეული წინადადებები მათი მხრიდანაც იყო, მაგრამ ბოლო კონსულტაციების შედეგად, როგორც ჩვენთვის ცნობილი გახდა, უმცირესობა თავიანთ ლიდერთან, ბატონ მიხეილ სააკაშვილთან პოზიციების შეჯერების შედეგად იმ კომპრომისულ ვერსიაზე ჩამოყალიბება ვერ მოახერხა. ეს არის რეალობა. ამ რეალობაში ჩვენ უმრავლესობას, ჩვენს ჰქონდა გარკვეული კონსულტაციები, კონდა კონსულტაციები კოალიციის ლიდერთან, ბატონ ბიძინაევანიშვილთანაც და მივიღეთ ერთობლივი გადაწყვეტილება. იქედან გამომდინარე, რომ საქართველოს მოსახლეობამ კოალიცია ქართულ ოცნებას, მის ლიდერს ბიძინაევანიშვილს ანდო პასუხისგებლობა დააკისრა და ანდო ქვეყნის მართვა. შესაბამისად ჩვენ ვართ პასუხისგებელი არა მხოლოდ საკუთარ თავზე და საკუთარ ქმედებებზე, არამედ ზოგადად ქვეყანაში შექმნილ ვითარებაზე და ქვეყანაში არსებულ სიტუაციაზე. არა აქვს მნიშვნელობა ჯამში, ვისი ბრალით, ვისი შესაძლოა გაუაზრებლობით, ან არასწორი ხედვებით, ან არასწორი ახირებებით,
ან არასწორი, არ ვიცი, ანალიზით დაზარალდება საბოლოო საქმე. ამას ნაკლევი მნიშვნელობა აქვს ხელისუფლებაში მყოფი ძალისთვის, იმიტომ რომ ხალხი ჩვენგან ელის შედეგის მიღწევას და ქვეყნის წინ წაყვანას. ამიტომ ამ შემთხვევაში მე პარლამენტის თავმჯდომარეს მიწევს გარკვეული გადაწყვეტილების მიღება, იმ გადაწყვეტილების, რომელიც პარლამენტის თავმჯდომარის დისკრეცია, ანუ უფლებამოსილება, დარავალდებულება სარეიტინგო კენჭისყრასთან დაკავშირებით. მე არაერთხელ განმარტე, დღესაც ვიმეორებ, რომ სარეიტინგო კენჭისყრა ეს მოგონილია იმისთვის, რომ გაირკვეს ბუნდოვანი ვითარება. სარეიტინგო კენჭისყრა არ არის მოგონილი იმისთვის, რომ დადასტურდეს არითმეტიკული ჭეშმარიტება. არითმეტიკა კი გვეუბნება იმას, რომ დღევანდელ საქართველოს პარლამენტში კოალიცია ქართულოცნებას არა აქვს საკონსტიტუციო უმრავლესობა. კოალიცია ქართულოცნება პარლამენტში წარმოდგენილია 83 პარლამენტის წევრით. ამასობაში პარლამენტში ძანდებიან დამოუკიდებელი ფრაქციის დამოუკიდებელი პარლამენტის წევრები, რომლებმაც გააკეთეს ეს არჩევანი არჩევნების შემდეგ. მაგრამ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელთა გარეშე კონსტიტუციური უმრავლესობა პარლამენტში ვერ გროვდება. ამაზე ჩვენ დიდი ხანია ვსაუბრობთ. კიდევ ვიმეორებ, ეს არის არითმეტიკა და ეს არის ნებავთ რეიტინგული დათვლაც და გათვლაც. ამ სრულიად ამბანური ჭეშმარიტების და სრულიად ცალსახა ვითარების მიუხედავად, რომელიც ჩვენ ამ დღეების განმავლობაში ეჭქვეშ არ დაგვიყენებია, ამის მიუხედავად უმცირესობა ითხოვს სარეიტინგო კენჭისყრის ჩატარებას. სხვა შემთხვევაში საქმე რომ არ ეხებოდეს ესოდენ მნიშვნელოვან თემას და საკითხს, ესოდენ მნიშვნელოვან ვითარებაში, როდესაც კიდევ ვიმეორებ, უამრავი ჩვენი თანამოქალაქე ვიყურებს მოლოდინით, თუ დამშვიდდება ქვეყანა, ანუ კონსტიტუციური გზით წავალთ ურთიერთობაში, თუ გავაგრძელებთ იმ ვითარებაში ცხოვრებას, როდესაც ისევ რაღაც ერთმანეთთან რაღაცა პაექრობა გვაქვს გასამართი. მე ნამდვილად სხვანაირად მოვიქცეოდი, იმიტომ რომ ვერ ხედავ ვერანაირ საჭიროებას, აუცილებლობას, დასაბუთებას, არ ვიცი, რა კუთხითაც არ უნდა შევხედოთ სარეიტინგო კენჭისყრის ჩატარების. მაგრამ იმავე მოტივებიდან გამომდინარე, რისთვისაც თავად ეს ცვლილებები იყო ინიცირებული, რომ ჩვენ ქვეყნის ახალმა ხელისუფლებამ, ოპოზიციას, ყოფილ ხელისუფლების წარმომადგენლებს მივცეთ საშუალება, და მე მასზე სრულიად გულწრფელად ვსაუბრობ, რომ თავიანთი წვლილი შეიტანონ ქვეყნის განვითარებაში, პარლამენტის და ზოგადად ქვეყნის, და რომ საქართველოში დასრულდეს ის პრაქტიკა, როდესაც ძალაუფლება დაკარგული მართველი პარტია აუცილებლად ქრებოდა ხოლმე პოლიტიკური ასპარეზიდან. სანამ ეს ასე გაგრძელდება, ჩვენ დემოკრატიას ვერ მივახცევთ, ჩვენ ვერ ვიქნებით ჩამოყალიბებული სახელმწიფო. და ჩემი პირადი ინტერესია და ჩვენი ინტერესია, და ბატონი ბიძინა ივანიშვილი ხშირად უსვამდა ამას ხაზს, შესაძლოა ეს სწორედ ეს იყო ყველაზე გამაღიზიანებელი, როგორც ირკვევა ჩვენი კოლეგების მიმართ, რომ გვინდა გავაკეთოთ ისეთი აბიჯები, გადამივიღოთ ისეთი გადაწყვეტილებები, რომლებიც სწორედ გაამთელებს იმ უბსკრულს, რაც არსებობს საზოგადოებასთან, რაც გამოვლინდა არჩევნებში და რაც ვლინდება ყოველდღიურად. შესაძლოა ეს გამაღიზიანებლად ჩანს ბევრისთვის, მაგრამ მეწმუნეთ ეს არის გულწრფელი სურვილი. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, მე ვიღებ ჩემთვის საკმაოდ მძიმე გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ თუ არა ყველაფერი ეს, რატო უნდა ჩატარდეს ამ პარლამენტის სარეიტინგო კენჭისყრა, ჩემთვის სრულიად გაუგებარია. მაგრამ ჩვენ კაპრიზით ვერ უპასუხებთ და ახირებით ვერ ვივლით, და ამიტომ ვიღებ გადაწყვეტილებას და დღეს მზად ვარ ჩავატარო სარეიტინგო კენჭისყრა. ეს გადაწყვეტილება იმედია სათანადოდ იქნება ახმული უმრავლესობის წარმომადგენლების მხრიდანაც. ვიცი, რომ განსხვავებული პოზიციებიც არის, მაგრამ მე მინდა ვთხოვ უმრავლესობას, რომ ამას გაგებით მოეკიდოს, რისთვის კეთდება და რატომ კეთდება,
და დარწმუნებული ვარ, რომ ასევე იქნება ახმული უმცირესობის მხრიდან და მათაც ექნებათ საშუალება და დაუთმობენ გარკვეულ დროს ანალიზს ყველაფერს, რაც წინ უძღოდა ამ ვითარებას, ამ გადაწყვეტილებას და ყველას ერთად გამოგვადგება ყვალინდელი პოლიტიკური ცხოვრებისთვის. ამიტომ სათვარ მივიღო ეს გადაწყვეტილება, მაგრამ მერწმუნეთ, არ მინდა რომ ხშირად აღმოჩნდე მეპირადად ასეთ ვითარებაში და არ მინდა რომ ასეთ ვითარებაში აღმოჩენილი არც უმცირესობა უნახო და არც უმრავლესობა. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რაღაცა არ ვიცი, ცხოვრებიდან დასკვნების გამოტანა ალბათ. მოდის ვიხდი, რომ ბევრი ვისაუბრე, მაგრამ მე მინდოდა განმემართა ისიც, თუ რა უძღოდა წინ ამ ყველაფერს და ისიც, თუ რა გადაწყვეტილებაა მიღებული. შესაბამისად, მე გთავაზობ ჩავატაროთ რეგისტრაცია. შემდგომ ზათვარ, რომ ჩავატაროთ სარეიტინგო კენჭისყრა და შემდგომ უკვე კენჭისყრა საკონსტიტუციო ცვლილებების კანონპროექტზე პირველი მოსმენით.